MobiPay-ის აქცია, MobiPrizi. გადაიხადეთ MobiPay-ით ყველაზე ხშირად 31 მაისამდე და მიიღეთ საჩუქრად. დასვენება თურქეთში, გასართობი და საყოფაცხოვრებო ტექნიკა და სხვა მრავალი MobiPrizi. გახდით MobiPay-ის აქტიური მომხმარებელი. დაფარეთ კომუნალური გადასახადები. შეავსეთ მობილური სასაუბრო დრო. გადაიხადეთ სავაჭრო ობიექტებში და გადაურიცხეთ მეგობარს ფული. გადაიხადეთ MobiPay-ით და დასაჩუქრდით. ეს მარტივია. MobiPay, ცვლილება, რომელიც აუცილებელი იყო.